Mr. Offshore, anu David Kezerashvili, ეგრეთ წოდებული call center-ის საქმის მთავარი ფიგურანტია. დანაშაულებრივი სქემა, რომელსაც ათასობით დაზარალებული პენსიონერი ხავს, BBC-ის გამომძიებელმა ჟურნალისტებმა გაშიფრეს და ვრცელ დოკუმენტურ ფილმში გააერთიანეს. Ირკვევა, რომ ეგრეთ წოდებული call center-ის თანამშრომლებმა ევროპის ათასობით მოქალაქეს ფინანსური მახე დაუგეს და ამ გზით მოქალაქეების დანაზოგი მიითვისეს. Ფილმზე მუშაობის დროს გამომძიებელმა ჟურნალისტებმა ასობით ოფშორულ თაღლითურ კომპანიას მიაკვლიეს. კომპანიების კვალი კი საქართველოს თავდაცვის ყოფილ მინისტრთან მიდის. Გაშიფრულ დანაშაულებრივ სქემას ნინო არღვლიანი გაეცნობა და ის დეტალებით ქრონიკის ეთერშია. Levan, სოფლიოში ყველაზე გავლენიანი მედია ახლა უკვე სკანდალური ფილმის ვიდეო ვერსიას ავრცელებს და ახლა უკვე სწორედ ამ ვიდეო ვერსიიდან ვიგებთ, რომ ეგრეთ წოდებული call center-ის უკან სწორედ თავდაცვის ყოფილი მინისტრი დავით კეზერაშვილი დგას და იმ საკმაოდ რთული და საკმაოდ მძიმე დანაშაულებრივი სქემის უკან BBC სწორედ კეზერაშვილს ახსენებს. Mr. Offshore, ასე უწოდებენ ამ ფილმში დავით კეზერაშვილს, რომლის კავშირებით უკვე შეიძლება ითქვას, რომ BBC-ს მიერ დადასტურებულია. BBC ასახელებს იმ ქართულ გვარებსაც, რომლის მეშვეობითაც დავით კეზერაშვილი call center-ებს მართავს და ამ ყველაფრის სათავეში დგას. გარდა ამისა, როგორც იკვეთება ამ ფილმიდან, კეზერაშვილს ამ საქმეში ყველაზე ახლო გარემოცვა ყავს ჩართული, საკუთარი ნათესავებიც კი. მოკლედ, BBC-ს ფილმს ასე ქვია მილიარდ დოლარიანი თაღლითები, რომლებმაც მოიპარებს ცხოვრება ების განმავლობაში შექმნილი დანაზოგი. შეგვიძლია ვნახოთ ის სქემა, რომლის მიხედვითაც ყველაზე გავლენიანი მედია ამტკიცებს, რომ დავით კეზერაშვილი მსოფლიო მასშტაბის თაღლითობის სქემის სათავეებშია. Ეზერაშვილი საკუთარ სოციალურ მედიაზე ხშირად არეკლამებდა თაღლითურ სავაჭრო პლატფორმებს. სოციალურ ქსელ LinkedIn-ზე ის საკუთარ ანგარიშს თითქმის ექსკლუზიურად იყენებდა მილტონთან დაკავშირებული კომპანიების სამუშაოების რეკლამირებისთვის და აზიარებდა მათ პოსტებს. არსებობს რამდენიმე სხვა სამხილიც, რომელიც ყოფილ თავდაცვის მინისტრს მილტონის ბრენდებთან აკავშირებს. რამდენიმე კომპანია, რომელსაც კეზერაშვილი ფლობდა, იყენებდა იმეილის კერძო სერვერს, რომლის მომხმარებლებიც მილტონის ჯგუფის კომპანიები იყვნენ. კეზერაშვილს ასევე ეკუთვნის შენობა, რომელიც კიევის ოფისია თაღლითურ call center EverFX-ისთვის და პროგრამების უზრუნველმყოფელი ტექნოლოგიური ფირმისთვის. ამ ოფისში პოლიციამ რეიდი ნოემბერში მოაწყო. მას ასევე თბილისში ეკუთვნის ოფისები, რომლებშიც ასევე განთავსებულია ზოგიერთი იგივე ფირმა. როდესაც შევამოწმეთ მილტონის ჯგუფის მაღალი რანგის წარმომადგენელი 4 პირის სოციალური მედია ის პროფილები, ქორწილის წვეულებებისა და სხვა სოციალური ღონისძიებების ფოტოებიდან ცხადი გახდა, რომ ყველა მათგანს ახლო კავშირი აქვს კეზერაშვილთან. კეზერაშვილი არის მილტონის ჯგუფის თაღლითობასთან დაკავშირებული სულ მცირე 45 ადამიანის Facebook მეგობარი, ხოლო ჩვენს მიერ იდენტიფიცირებული 4 მაღალი რანგის პირიდან ერთ-ერთი მისი ბიძაშვილია. დაახლოებით 1 საათიან ფილმში დეტალურად არის ნაჩვენები და მოყოლილი იმ სპეცოპერაციის დეტალები, რომელიც თბილისში ეგრეთ წოდებული პიქსელის შენობაში ჩატარდა. ეს სპეცოპერაცია ტრანსნაციონალური დანაშაულის ფარგლებში ქართველმა და გერმანელმა სამართალდამცველებმა ჩაატარეს. ამ სპეცოპერაციას თავად BBC-ის გამომძიებელი ჟურნალისტი ესწრება და როგორც ირკვევა, თანამშრომლები გამომძიებლების გამოჩენამ ისე დააბნია, რომ ნაწილმა თავად მოყვა დანაშაულებრივი სქემის შესახებ, ნაწილმა კი სამუშაო მაგიდასთან დანაშაულის დამამტკიცებელი დოკუმენტები დატოვა. BBC იუწყება, რომ თბილისში დახურული რამდენიმე call center-ის უკან სწორედ დავით კეზერაშვილი დგას და ეს call center-ები სწორედ მისი დაფუძნებული ან დარეგისტრირებულია. არ მესმის რას მეუბნებით? არ მინდა ვიდეო გადაიღოთ, თქვენს კითხვებს არ ვუპასუხებ. აქ სტუდენტებისთვის ძალიან რთულია კარგი სამსახურის შოვნა მაღალი ანაზღაურებით. როდესაც მუშაობა დავიწყე, არ ვიცოდით რას ვაკეთებდით. რეალურად გვეგონა, რომ ადამიანებს ვეხმარებოდით, მაგრამ როცა გავიგე რა ხდებოდა სინამდვილეში, თავი ძალიან ცუდად ვიგრძენი იმ ადამიანების გამო, რომლებიც თაღლითობის მსხვერპლნი გახდნენ. ისინი პროფესიონალი, ლეგალური კომპანიები ვით იქცეოდნენ. სწორედ ამას უწოდებთ ჩვენ
ორგანიზებულ დანაშაულს. მსხვერპლი ძალიან ბევრია, მათ შორის გერმანიიდან, ავსტრიიდან, საფრანგეთიდან, დიდი ბრიტანეთიდან. ახლა უკვე შეგვიძლია ყველა მტკიცებულების გამოკვლევა. შეიძლება ითქვას, რომ გერმანული ბაზარი მათი ერთ-ერთი სამიზნე იყო. ზარალი დაახლოებით 100 მილიონია და შეიძლება მილიარდიც კი იყოს არამხოლოდ გერმანიაში, არამედ მთელს მსოფლიოში. რაც შეეხება გამოძიებას, მას პოზიტიური შედეგი აქვს. დაზარალებულების რაოდენობა რამდენიმე 10000 საჭარბებს მოპარული თანხა კი მილიარდობით არის, ამას სწორედ BBC უწყება და ამ ამბავში ყველაზე ემოციური და ყველაზე რთული მოსასმენია ის ადამიანები, რომლებიც სწორედ თაღლითური სქემის ავტორებმა დააზარალეს. BBC ამ ადამიანებთან ინტერვიუებსაც აქვეყნებს და შეგვიძლია ფილმიდან სწორედ ეს ეპიზოდი მოვისმინოთ. გვეუბნებოდნენ ისე მოგივლით, როგორც საკუთარ დედასო. გვეუბნებოდნენ, იაზრებთ, რომ მალე მილიონერი გახდებითო. ჩვენ 340,000 გირვანქა სტერლინგი დავკარგეთ ზუსტად ერთ კვირაში. ინვესტიციების ჩადება მას შემდეგ დაიწყე, რაც EverFX-ის რეკლამა ვნახე. თავიდან გარკვეული სარგებელი იყო, მაგრამ შემდეგ მოულოდნელად 10,000 გირვანქა სტერლინგზე მეტი დავკარგე 24 საათში. შემდეგ მრჩეველმა, რომელიც მეკონტაქტებოდა, დამითახმა, რომ კიდევ 25,000 ჩამედო დანაკარგი სამოსაღებად. ყოველ 2 საათში 6000 მაინც ვიღებდი. მთხოვდნენ მეტი და მეტი ფული ჩამედო. წარმოუდგენელია, რა სულელი ვიყავი. ჩემო მეგობრებმა ციციან ჩემი სისულელის შესახებ. ყველაფერი, რასაც სიცოცხლის განმავლობაში ვაგროვებდი, დავკარგე. მათ გამომტყუეს $30,000. საშინოდ დათრგუნული ვიყავი. ამიერიდან ვეღარავის პენდობი. სოფლიო მასშტაბის თაღლითობა ქართული გვარებით და მისტერ ოფშორი, ანუ დავით კეზერაშვილი. შეიძლება ითქვას, რომ დავით კეზერაშვილისთვის რთული იქნება ახლა თავის მართლება ჯერჯერობით ამ ფილმის გამოქვეყნების შემდეგ. ის აღარ გამოჩენილა, თუმცა ჟურნალისტმა, BBC-ის გამომძიებელმა ჟურნალისტმა ამავე ფილმში ახლა უკვე კადრებით დაადასტურა, რომ ის დავით კეზერაშვილის სახლში, ლონდონში, რამდენიმე მილიონად ნაკით სახლში იმყოფებოდა, თუმცა კეზერაშვილმა ჟურნალისტებს კარი გაუღო, მაგრამ მათ კითხვებს არ უპასუხა. მადლობა, ეს იყო ნინო არღლიანი.